bunu da. Al sen bir kedi. Logo. Saçuk. Saçuk. Sardam iyi gitti. Şaurge da geçti. Bir çift çıkardı. Ben onu da tavsiye. Vay dedim. Vay dedim. Ne yapıyor gözcüye bir çavrat? Yine tüm akayı şerde ben. Etle post ara. Yedmet evimi. Ama kargat verir. Bir çav. Alo. Fu. Fu. Hoşen. Bu kuvan. Rogola. Nikola zıbı pilot. Nikola zıbı laser. Nikola zıbı asım. ბავშვების დაგვეკარგა. ამ გიზ მაინც უყურეთ. ვაი დედა. შე გადარეულო. საბა კარგი რა. გეყოს. ალო. ხო. მე ვარ. ო მე ვარ, მე ძინი ვარ. მიდი, მიდი, რო კამიხსენი, აი, მიდი, მიდი. შემწოდე. ეს არის მე და ქალაქია. ფიზიკურია თუ პოლიტიკური? ფიზიკური. ფიზიკური? ფიზიკურია ბიჭოი. კი. აი, ეს არის ფიზიკური. ფიზიკურია ბიჭოი. პოლიტიკური რო რო არის? ეგ ფიზიკურია. იმე რომ მე ვცხოვრობ აი ექსეთ. ემაში ვცხოვრობ. საქართ აბა ჩრდილოეთ ამერიკა მაახე. ჩრდილოეთ ამერიკა ბიჭო. ჩრდილოეთ ამერიკა ბიჭო. ბიჭო! თათული შემოდი. თათული? აჰა. ეგ არის უსაბა ჩრდილოეთ ამერიკა? პარკიანია, პარკიანი არა როგორი? ეგ არის? აჰა. ვაიმე, ვინა შენი მასწავლებელი? ნინი. მე გეტყვით, ვინა? ჩემი მასწავლებელია. ეს არის წყნარი ოკეანე. ეს არის ატლანტის ოკეანე, ეს არის შავი ოკეანე, შავი ზღვა. დებილი კითხვარი. აი, გიწედი, აი. აი, აი, აი. წყნარი ოკეანე. ის ჩემზე წყნარი. საბა ახვარტირი ხარ? არა, მე ძინა. ნინი, აბა ჩრდილოეთ ამერიკა მანახე. ჩრდილოეთ. აი, აქ არის ჩრდილოეთ. ჩრდილოეთ ამერიკაზე. აი. აი, ჩრდილოეთ აქ წერია. ვაიმე. ფიზიკურზე მინახეთ, აბა ჩრდილოეთ ამერიკა. ფიზიკური. აი. აი. ბიჭ გოგო. გეჩერეთ. ჩრდილოეთ ამერიკა. სამხრეთ ამერიკა? სამხრეთ ამერიკა. აფრიკა. აუ, თათული შემოიყვანეთ რა. ავსტრალია ყველაზე გავიწყდა შეთქმული. თათული შემოიყვანეთ რა. თათული აბა ერთ ჩემო დრაკუნა. თათული. თათული. როგორ მეძინება? აუ
იცით სიმღერა იმღერე. ჩემი არის ეგ. სერიოზულად ჩემი არის. მოდი და გაჩუქებ. თათული გაჩუქებ მე. უთხარი. რაკულარი. ო საბა. საბა. ის უთი სიმღერა იმღერე. აუა ჯაუმე ჯაუმე გული. ტორიანი. ტორიანი. სიხარულის გადიხარ, ჩაულებრივი ვარ, კარგად იმღერე. საბა, მომის მაგინე ჯებთან რა მინდა? რა მინდა? საბა, გაიგე რა გეუბნები ახლა. სათვალი არ გაწყდა. რა მინდა? შენთან დამ აი დუნია. აი ზედა აი მოთვალე. მოია მე და მოიშენსაც. აი მოდი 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 შენ შენ დაო შენიო მაცუკო არა რა გინდა ბა მე მინდა ვაშეო ჩამოიფარო აი შენ შენო იყიდე ა მას კადრაგნა ის მინდა შენო იყიდე რა მეხობოვედი მეხობოვედი შენთან მე მინდა შენ მომჩე შეთიო ჩამოვი ე დააცადია ბა საუბარიო მაგრამ იცით რატო დირი ხარ მე მინდა შენ მინდა ფული მინდა 4 მილიონი საბა დააცადე რა საუბარი შენო მაგრამ ფული მინდა 100 მილიონი 1000 მილიონი ოღონდ ნუ ატირებ. მოდი, მოდი, მოდი. ის უთხრავდა. არო, გივი არ გაჩუქებ, ჩემი არის ეგ. არა, საბა უთხრავ. აუ, საბა რა გჭირს რა? მე წავდი. სადაა ჩემი კომპიუტერი? ხა?
ჩემი კომპიუტერსა და აჰა რაგით რაგით შენხარაბა მოუსმინე რასაც ლაპარაკავს მოუსმინე იჩილამენ და ეს უკაცრავი და მეწავდი მე ეს მაჩუკო მაგას რა ქვია არიცი არა რატო აბა რა ქვია რა ქვია ბა ასე უჩაბოიკიო და რას უკეთია რას უკეთია იმნაჯვის ხეს მოგწონს მე და მაჩუკო გაჩუკო რატო უნდა გაჩუკო მაჩუკო შენ მოვედი შენ მოხვედი მაგრამ მე რომ აბრაზებ კი შევსტავ მე არ მოვალ რატო არ მოხვალ მე ხო უნდა გაჩუკო მაგრამ შენ რომ აბრაზებ მაჩუკო და მოვალ შენ არ მოხვალ შენ მომატყუებ მაჩუკო და მოვალ გამარჯობა ზაქრო. მისალმე ზაქროს. ფირმისალმე ზაქროს და მე რომ ნახოთ. თუ კარგად მოიქცევე გაჩუქებ. ვიქვია. ზაქრო. ზაქრო. ო თხალი მომეცი. ჰა? აი ზაქრო თუ მეტყვის მოქცე მიეცე მოქცე. ჰა? შენ უთხარ. რა უთხრა? ო მაჩუკოს. ვინა გაჩუქოს? საქრო. საქრო მაჩუკოს. ვინ არის? ჰა? სურათი? უთხარი საქროს მაჩუკოს. საქრო როგორ გაჩუქებს აბა? საქრო გიყურებ შენ. შენ ხარ ზაქრო? მე ზაქრო როგორ ვარ? აბა უნდა ზაქრო. ზაქრო უნდა. შენი მაყურებელი. მამა ჩუქე ასე ოჩაბოიფარო. ასე ოჩაბოიფარო მაჩუქე. ასე ოჩაბოიფარო. თუ კარგა მოიქცები გაჩუქებ. კარგი კარგად მოიქცევი და მაჩუქე. ხო. ჯილოქსები მოყევი? ფიშული ბები როგორ დავიჯერო, რომ სათვალე კარგია. აი დღეს ადე გავიკეთო, არაფრად ხარ მარგია. ვეღარ ფიშო დავინახე, ვეღარ ჩვენი თემური. სათვალე ახალშო გვიშლის იმ დღეს ადე ემდური. რამდენი წლის ხარ? ეგ რამდენია? 5. 5-ია ეგ? აბა დაითვალე, რამდენია? 1 2 3. რამდენი წლის ხარ? როგორ ათქვი, რამდენი წლის ხარ? ამდენი. როგორ დათვალე? 1 1 2 3. მე რამდენი გამოდის? ჰა? რამდენი გამოდის? 3. როგორი ხარ? ზამბულიჩი. ზამბულიჩი. რა გიქხარ ჩემი გვარი მომე? როგორ? მითხარი? რა? გვარი? ხო, არა, კიდე მითხარი ლექსი. მე მაპატიე, მე გამარჯობა გიგი. ძველია, ძველია და მიდის, რაც ახალი წელია, ზეიმია დიდი, დაფიფქული წალბები, დათბილული ქუდი. თოლის papa მოვიდა, თოლი მოაქვს ქუდით. მათია წავედით. მადი კოკვაბა. ჯერ თქვას ის ლექსებს იძახის რა თქვას? არა მაქარა. მიდი აბა კიდე თქვი ლექსები. ისუნია კატა, მაგი და ზერახტა, ჩამოვარდაია, ბაბრაზა. بس მოდი აბა გოგო. არა. მოდი. არა მე ის ნავაჩუქო, წავა და აღარ მივცე. მოდი. შენი ფერსაცმელები რომლებია მოდი? დედაგეცახის. არ უდან არიჭი. დედაგეცახის გოგო.
დედა გაუში გაუში პეპას გაყურებინებ არ წახვიდე პეპას დედაც პეპას გაყურებინებ შეში ბიჭო დაანებე დედა მე შეძახე დაუძახოს მე რა გოგო პეპას გაყურებინო პეპას დედაც რატვაგინებ მე ცოტა ხანი ყავჩებს სახში ხო ხო არა მე შენ პეპას არ გაყურებინე არა ვიქნებ შენ სახში შენ პისო მანახი ძამ კაი მე შენ ცოტა ხნი ხო არ წავს ცოტა ხნით აქ იყავი და მერე წადი კარგი მე შენ იმ რაღაცას არ გაჩუქებ და არც პეპას გაყურებინე ხა სენ კიდე შენ პეპაცო ცოტა ხნი აბა ცოტა ხნი ყავჩებს და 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 ცოტა ხნი ეგ რამდენია? რამდენი დევსო? თათული, ეგ რამდენია? აი, აი რამდენი ხარ შენ? არი. აი, დიდი ხარ შენ? რამდენი წლის ხარ თათული? არა, ეს გაღი, ეს გაღი, ეს გაღი. თათული რა? რა სასწაული შეუზრდელო? ორჯერ 1 2. დაიქნია ბახალი დაგვემშვიდობე. ორჯერ 5. დაგვემშვიდობე. ორჯერ 8 14. ორჯერ ეს კიდე ჩვენი ნიჭიერი. ორჯერ 16. ორჯერ 13, ორჯერ 20. 3-ჯერ 1 3. 3-ჯერ 2 6. 3-ჯერ 3 9. 3-ჯერ 4 12 ყვილა გოგო. 3-ჯერ 5 რამდენია? უი 15 ყვილა. 3-ჯერ 6 18. პირველ. 3-ჯერ 7 21. 3-ჯერ 8 24. 3-ჯერ 9 27. 27 3-ჯერ 9. 3-ჯერ 10 3 პლუს პლუს 10 6-ჯერ 5 რამდენია? რა? 6-ჯერ 5. 6-ჯერ 20. ამას ღელიოში. მის ღერება კიდე ტაბულის გარშე. მოკეთე. რამდენია 7-ჯერვა? რა რა 7-ჯერვა 56. Sorry. Мам, მეც ეგ ტაბულა. კაი, მიდი აბა ისე. აი, ორჯერ 2 4 ყოფილა, ორჯერ 2 2 2 არის 4 ბავშვი. ტაბულაში არ ჩაიხედო და ეგ ეკითხებენ 6-ჯერ 9 რამდენი, ხო? არა. 9 ხალხნო არის 50-15. რატო ჩაიხენ? მე მოწერაბა. რამდენი? არ ჩაიხედო მომეცი ეგ ტაბულა. ნიში ამ ტაბულას. მითხარი და მოკიდე გამოუშვით. გამოუშვით, გამოუშვით. ისწავლე ტაბულა. და ბუნჩი. ისწავლე. ა, აქ ეხლა? ხო. და კაი. როჯერ 6 არის 48. 4-ჯერ 5 რამდენი? 4-ჯერ 5 რამდენი? 5-ჯერ 4 არის 20. 4-ჯერ 5? რა? 4-ჯერ 5? რა მნიშვნელობა? კარგა ჩაიხედა, კი ჩაიხედა. იხედება, აი, აი ტაბულა. არა მოკი. რო რო რო. ისწავლე დროზე. კაი. ხახნო ვიცი, მაგრამ თქვენ გატყუეთ. 6-ჯერ 7, 8-ჯერ 7 რამდენია? რა? 8-ჯერ 7. 50-17 არა, 16. 7-ჯერ 9-ო. რა? 7-ჯერ 9. აი, იხედება, ისე არ იძახის.